საშინელება გადატანილი ხალხო, ვისაც ეს განგისწიათ, აი გითხრეთ. აფხაზეთის სულიერებისა და კულტურის ცენტრმა წეროვანში ჩასახლებულ დევნილებს საქართველოს სახალხო არტისტებთან, კახი კავსაძესთან და გივი ბერიკაშვილთან შეხვედრა მოუწყო. ღონისძიება წეროვანის კულტურის სახლში გაიმართა და მას სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. დღევანდელი ღონისძიება ყველას დიდხანს დაამახსოვრდება. ძალიან გულწრფელი ემოციები იყო. ამ ხალხმაც იგივე ტრაგედია გადაიტანა, რაც ჩვენ. ყველამ საერთო ტკივილი განვიცადეთ. ცრემლების გარეშე შეუძლებელი იყო ამ საღამოზე დასწრება. ასეთ შეხვედრებს უამრავი სიკეთის გაკეთება შეუძლია. ისეთი შესანიშნავი მსახიობები, როგორებიც გივი ბერიკაშვილი და კახი კავსაძე გახლავთ, ღვთისგან მოძებული საჩუქარია. დიდი მადლობა ყველას, ვინც ამ ღონისძიებაში მონაწილეობდა. მე ჩემი თვალით ნახე როგორი მონდომებულია ხალხი და გახარებული ამ შეხვედრით. ზოგადად მსგავსი შეხვედრები იგეგმება და ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ ხელი შეუწყოთ აქ ცხოვრები ადამიანების ახალგაზრდა თაობას, რაც შეიძლება მეტი კონტაქტი ქონდეს ისეთ ცნობილ ადამიანებთან, რომლებიც დღეს არიან აქ სტუმრად. მსახიობებმა მაყურებლებს თავიანთი შემოქმედებიდან საინტერესო ისტორიები გააცნეს, რომლებიც უშუალოდ დროებით დაკარგულ ტერიტორიებს უკავშირდებოდა. ღონისძიებას მუსიკალურად აფორმებდნენ ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლები ლომისი და მომავალი თაობა. შეხვედრა სტუმრებისა და მასპინძლების იმპროვიზირებულ კონცერტად გადაიქცა, რამაც დამსწრე საზოგადოების დადებითი ემოციები გამოიწვია.